პარიზში ტურისტული მომსახურების ხელშეწყობის მიზნით სარეკლამო კომპანია SNCF-ი გაერთიანდა სარეკლამო სააგენტოსთან და შექმნეს სარეკლამო რგოლი სახელწოდებით Europe It's Just Next Door, რომელიც აგზავნის ფეხით მოსიარულეებს ევროპის სხვადასხვა ქალაქში. ამისათვის საჭიროა უბრალოდ გახსნათ კარი. Ici, approchez-vous, sourire. Alors, très bien. Bon, là, il y a juste un tout petit nuage. Mais ici, c'est super beau. Là. Oui. Look within yourself.